Da se ci se da rundit. A kjo ndër kanë hyrë të strukturës kompozicia. Strukturës kompozicia është mbështë mba strukturës e litë havit më hrëfshilë a i se struktura x. Aga litë, që më ujëgët gjithë të struktura? Tajmi. Tajmi kromatë të struktura dhe në misi vejtë për lavlirë në eritë në eritë në eritë tipis. Public. Byte. Toatë. Sec. One second. Public. By min, mini, tanı tutayım. Public, SP2 şarkı getirdim. Tutayım, sami, da, sati. Public, Ancora con questa struttura, ma non c'è modo di fare una messa in struttura, sono l'istituto, lui ne va a se struttura. E c'è modo di struttura, Power cut sahada date time to date time we ask each other. Let's show shall tell you. Chamo was to date date time. Da kodes ori veli. Eti veli qos. Date is veli. Date. Khomer veli qos time bit veli. Ten. No, what is the Trinity to tell them? Hello, yes, we can't hold the bra. Չի ამიტომ તો შეიძლება იმას time-ი დავარქვათ ვიტონამ fails მაგრამ მე რო time-ი და ეს გავაკეთოთ იმიტომ რომ მე საუბრის დროს რომ გავაკლობა მა იყოს რომ აქ უსხო tips თუ fails ანუ date და m ველი გვექნება ანუ ესე როგორ ხედავთ td time tips სტრუქტურაში მაქვს ორი ველი და ტიტული მათანი არის თავისუფლი სტრუქტურა თავისუფლი სტრუქტურა ახლა ჩვენ შეგვიძლია კიდე შემოვიდეთ აქ იმ tips ფლადი m sec რომელიც ნუ ეს ინტიპის განა შეიძლება შო რომელიც თქვა მილისეკუნდებში ახსს ასევე მაგრამ ის უფრო შეიძლება დეი ტაიმ შოკ სამველი აქედან რეალ სტროფი და ერთი არის შოულების სტანდარტული ტიპის ფლადი შორტი რომელიც ინახავს მილისეკუნდებს რა თქმა უნდა სენს პაბლიკი უნდა იყოს ოდესმე ამის შემთხვევაში შეიძლება მაქსიმ მასპას და ახლა უკვე შემიძლია გავაკეთო მარტივი ოპერაცია შემოვიდო დეი ტაიმ ტიპის ფლადი კატუბლივე Ravro. Tuli certi. Tuli certi DD. Aus. Aia slots. Aus quella moment. Rakomendats DD ეს შეიძლება განხორციელდეს სულ ის მოქმედება, როგორც შეიძლება განხორციელდეს ზოგადად TTP tipis slots. Ну, მაგრამ სამწუხაროდ DD tipis slots-ზე არც თუ ისე ვერ იმოქმედება შეიძლება განხორციელდეს. მაგრამ ну, თქვათ, ჩვენ შეგვიძლია კონდეს მანამდე შემოღებული DD tipis slots-ი აიმე. DD tipis slots-ი მაგალითად ისი რომ ის ლეჩი ჩვენ გაკვეული ფუნქცია ჩავწერთ. და შემიძლია მე WDT-ს მივუმდევეს მიჭო X. ასევე შემიძლია შემოვიღო time tipis ჩადი. და მის ლეჩი ჩავწერო რაღაც საწყის მნიშვნელობები. და შემდეგ თქვა დუბლივეს ტემ ველს მივაჭრო ტ მაგრამ თუ აუცილებელი არ არის ვისაც სპეციალურად შემოიღო რაიმე ტიპი აუცილებელი არ არის რაიმე ტიპი უბრალოდ აუცილებელი არ არის რაიმე ტიპი ცვალი შემოიღო ამიტომ სპეციალურად რომ მივაჭრო ველებს სტრუქტურის სტრუქტურის ველებს ანუ შემიძლია ასევე გავაკეთო ის რომ დავწერო დუბლივე წერტილი DT და თვითონ ეს DT ამგან სადაც იყოს სტრუქტურული ტიპი შეიძლება კიდე წერტილი დავწერო და ვთქვა EA უდრის 210 WDT DT წერტილი მასი უდრის თქვა 900 და სტრუქტურული წერტილი TL AWR უდრის თქვა 5 ასე შეიძლება შესაძლებელია რომ სტრუქტურის სული თვითონ თავის სტრუქტურა მის კიდე წერტილი მიმართო და მას ჩავწერო გარკვეული მონაცემი ეს პრობლემა არ არის. თვითონ სტრუქტურას ასე შეიძლება კონდეს სხვა წერილიც. Ну, ეს შეიძლება იყოს ფუნქცია. ფუნქცია საკუთ ფარტს და ძალიან მნიშვნელოვანია.
რომ ჩვენ მოგვიწევს გარკული შესალის საუბრის საქმეებთან დაკავშირებით. Კერძოდ რა? Რაც ფუნქცია ზოგადად ალათის უკვე ჩვენ ვიცით. მაგრამ მე მაინც ვეთქვი კალმერო ფუნქცია ეს არის კოდის რაღაც ფრაგმენტი, რომელსაც აქვს თავისი სახელი. გამოყოფილია ეს კოდის ფრაგმენტი დანარჩენი კოდისაგან, მას აქვს თავისი სახელი, მე ყოველთვის ის ჭირდება. აი ამ ის კოდი, ის ინსტრუქციები რაც ფუნქციაშია გათიანებული. მე შემიძლია ყოველთვის ეს კოდი ამ სახელით ამოცა. მაგალითად. აი ესეთი შემთხვევა. როდესაც მე ხშირად ვწირდება ორი რიცხვის უდიდესი საერთოების პოვნა. მე შემიძლია ერთხელ დაწერო ეს კოდი და შემდეგ უკვე დავა ამას თავის სახელი და რამდენად ამჯერება ყოველთვის ამ სახელით მიმართ. გამოვიწოთ მაგალითი, მაგალითად შემოვიღოთ ფუნქცია, რომელიც დათვლის ორი რიცხვის უდიდეს საერთო გამოყოფს. Ну, або тая класс серия, ეს ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე შემიძლია წავალო. აი სტრუქტურებით, ну, ყოველ შემთხვევაში ედეითან უკვე ნამდვილად ამჭირდება შემიძლია წავალო, ესე იყოს. Вот შემოვიღოთ ფუნქცია. Ჯერ ჩვენ შემოვიღებთ ასე ვთქვათ სტატიკურ ფუნქციებს. ჩვენ გავიგებთ რა არის სტატიკური ფუნქცია, მაგრამ ეხლა საკმარისია უბრალოდ ჩვენ ეს სტატიკური ფუნქციის განზრახება. შეიძლება ყოველგვარი გამოდიდი ასე ვთქვათ ობიექტების გარეშე. Შემიძლია შემოიღოთ სტატიკური ფუნქცია პროგრამ კლასში. სტატიკ. შემდეგ იწერა რომელიმე არსებული ტიპი, ხოლო თუ ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა რა ტიპი იქნება, შენ მოდი ერთჯერობით ვოიდი დავწეროთ აქ. ვოიდი ეს ნიშნავს სწორედ ის არსებობას. შემდეგ დავწეროთ ფუნქციის სახელი, მაგრამ უზგ. და გვალი ფრილები, რაც სწორედ იმას ნიშნავს, რომ ფუნქცია საფსარო. თუ გვალი ფრილები არცერია ფუნქციის სახელში, შემდეგ ის ფუნქცია უბრალოდ ვერ იქნება. ამის მერე იქნება და იხრება ფიგურული ფრილები. ეს არის უკვე ფუნქცია, ყველა და ყველა რას ამ ფუნქციასთან არის დაკავშირებული, ანუ უზგ ფუნქციასთან რას არის დაკავშირებული, ყველაფერი აი ამ ფიგურულ ფრილებში დაიწყება. მაგალითად, აი სწორედ ის კოდი, რა კოდის შეესაბამება ორი რიცხვის უდიდეს საერთო გამოყოფის პოვნას. Вот и марта давич, так что полицуат int a int b. Ну вот и матч этот сатыси мишнолов чавро джерджроб. А შემდგომ დავწერთ цикли. Ну, როგორც იყო, сам a arudis s. ამერია ბეზე მაშინ ას მივანიშნოთ a - b წინა აღდგენილ შემთხვევაში ეს მივანიშნოთ s - a იგი და ბოლოს რო დამბავდება აი ეს კოდი შემიძლია უბრალოდ ამბეზო ეს იგი როცა დამთავრდება შემიძლია ამბობთ რომ ან დე არა აქვს. ეხლა მე უსულ მაკმოფილის ფუნქციისთვის აუცილებლად ყველა პირობას კერძოდ მას აქვს სახელი. იგი არის სტატიკური და მისი გამოხება შეიძლება ყოველდღე დამტებიო ბიტის შემოღების გარეშე. და ასე რომ მე შემიძლია მი ფუნქციიდან პირდაპირ გამიწავდი ანუ დავწერო უსგ ფალიფიკე. ფუნქციის სახელის დაწერა გვაჩვენებთ ნიშნავს რომ მე ვიძახებ აი ამ სალისფუნე ფუნქციას. თუ ფუნქციის სახელს გვალი ფრჩილები არტერია, მაშინ ეს აიჩნევა ფუნქციის გამონაკლებ. ფუნქციის გამონაკლების ოპერატორი არის გვალი ფრჩილი. მათ შორის გვალი ფრჩილებში შეიძლება ამდენ რაც ეწევს ამაზე ვით თავშილოთ, მაგრამ თავად ის არის რომ ფუნქციის სახელთან გვალი ფრჩილები უნდა იყოს, რომ მოხდეს მის გამონაკლება. ესე იგი ფაქტიურად გამოს რომ ჩვენ გვაქვს ფუნქცია, ერთი ფუნქცია უსუბა, მეორე ფუნქცია არის main და ერთი ფუნქციიდან ვიძახებ მეორე ფუნქციას. პროგრამა ჩვენ პროგრამა მუშაობა ყოველთვის დაიწყოს main ფუნქციიდან. ასე თავიდანვე ასეა ჩადგმული რომ სტატიკური ფუნქცია აკონტროლებით main-ი რომელიც აბონის voids-ს ანუ ასეთი ასე ვთქვათ პარამეტრები აქვს ასეც ვიტყვით ჩვენ გვიასწრებს პარამეტრი ყოველთვის ფუნქციაში შეცვლა თუ ფუნქციაში შეცვლა პროგრამაში შეცვლის ტიპი არის ფუნქცია main
ხოლო main ფუნქცი მე გამ მინახვა გაკეთე უსუბგზე გამოდის რომ მაშინ უსუბგი შესრულდება ან main-დან გაკეთებული მაგრამ მარტო შეგვიძლია შევავოცოთ აი ორს ხედავთ 315 და 53 უსუბგის სისტემა გამყი ამოგვიგებს და ეს ასაა ამოგვიგებს და იმიტომ რომ ფუნქციაში ვიწერ ამ ჯან მაგრამ ეხა საქმეშია საქმე იმაშიო ის ფუნქცია უსუბგი ცხადი ყოველთვის მე 75-ის 39-ის უდესის საერთოდ გამყოფის საფონდო დამჭირდება ეს ფუნქცია მე მჭირდება სხვადასხვა სხვადასხვა რიცხვის საფონდის საერთო გამყოფის საპოვნელად მჭირდება აქენ გამომდინარე ეს რიცხვები არ უნდა იყოს დაფიქსირებული ფუნქციის შიგნით ფუნქცია მე გარედან უნდა ვუზამდე როგორღაც საწყის მნიშვნელობებს ადა ბეც ვალებისთვის გამოძახების მომენტში უნდა შემოძლოს რომ ფუნქციას მე მივთვლო საწყის მნიშვნელობები არა ბეც ვალებისთვის აქედან გამომდინარე მე ადა ბეც ვალებს განსაზღვრებამ დეფინიციას მოახდენ გვარჩიხების შიგნით მაშინ უკვე მე ეს ჩანაწერი მავალდებული ეს უკვე მოვალეობა დაარავლება რომ როცა ფუნქციას გავუძახ მივუთითო საწყის მნიშვნელობა ფუნქციის ცვლადების შიდა ცვლადების ადა ბეცვლებისთვის ადა ბე ფუნქციის ისე უსგ ფუნქციის შიდა ცვლადები მაგრამ განსხვავებით აი თქვა აქ რომ შემოვიღო რა ცესვლადი აი ამ ცესვლადის განსხვავებით ადა ბეცვლის საწყის მნიშვნელობა მე ვალდებული ვარ ადა ბეცვლის მივუთითო საწყის მნიშვნელობა ფუნქციის გამოძახების დროს აი მაგალითად აქ უსგ 7.5 სხვანაირად ამომწეს კომპლექტური ფლებას რომ ფუნქცია გამოვიძახო. ნუ მე ფუნქციის შიდა ცვლადებისთვის საწყის მნიშვნელობები არ მივუთითე. ნუ და დავწეროთ მაგალითად 8 ან 80 და ვთქვათ 85. ნუ გავუშვა პროგრამა და დავიწყებ შედეგს. მაშინ ამოდა ეს გამოხებული იქნა ფუნქცია ა სვადის საწყის მნიშვნელობა გახდა 80, ბ სვადის საწყის მნიშვნელობა გახდა 85. მაგრამ აქვე დავდნენ ერთ რასაც, რომ თუ მეკნოდა ორი სვადი int x-ი დავრად და int y-ი. და x-ში ჩავერდი 80. ხოლო y-ში ჩავწერ 95-ს. და უსგ ადაპტემდი x და y-ს, ან საწყის მნიშვნელობა x და x-ს მეშვეობით მივუთითებ. x-ი გადაკოპირდებოდა a-ში. და y-ი გაკოპირდება b-ში, 80 გადაკოპირდებოდა a-ში და 85 გაკოპირდებოდა b-ში. მაგრამ ამავითარ შემთხვევაში არის ფუნქციის შიგნით a ცვლადის შეცვლა და ხედავთ რომ a ცვლადი იწლება ფუნქციის შიგნით. ისევე როგორც b ცვლადის იწლება ფუნქციის შიგნით. არა ისახებდა ეს არადეთ c და y-ს, ანუ თუ თქვენ ამ ფუნქციის გამოძახეს მე შემოსმოთ x-ის და y-ის მნიშვნელობას, დაგხვდებით რომ ისინი იგივე დარჩა, იმიტომ რომ a და b არ არის x-ის და y-ის ახალი სახელი, ასე რომ ვთქვათ. a და b ცვლადები არის x-ი და y-ის ასლები, მაგრამ შემდგომ ის მათ შეცვლა უკვე დამოუკიდებლად მიმდინარეობს x-ი და y-ისგან დამოუკიდებლად მიმდინარეობს ფუნქციის შიგნით. ადა ფუნქციის შიგნით იცვლება, მაგრამ ისინი მხოლოდ ასლები არიან, x-ის და y-ის საფუნქციო x-ი და y-ის არაერთ არასად. აი ხარო გავუშვათ ფუნქცია. მე დავწუნდებ, რომ 90 და 95 არის x-ი და y-ის მნიშვნელობები ისე. Ну, амити, э, это раз შეიძლება ფუნქციის გამოძახების საკითხს, амит ჩვენი მეცადება, უფრო ჩვენი მეცადება და თავდაპირველი ლექციის ერთნაირად ახალ კიდევ ცოტა ხში გავხსნით.